მოგესალმებით პატივცემულო ტელემაყურებლებო. Telecompania Argos Ether-ში ბრუნდება სპორტული ток შოუ და სანამ უშუალოდ გადაცემის თემაზე გადავიდოდეთ, მინდა კიდევ ერთხელ მოგილოცოთ შობა ახალი წელი, ჩავლილი და მომავალ დღესასწაულები, მინდა გისურვოთ ხვავი, ბარაქა, ჯანმრთელობა პირველ რიგში და ბედნიერება თითოეული ქართველის ოჯახში, მინდა იყოს ყოველივე სიკეთე, წარმატება და ასე შემდეგ. Ეხა უშუალოდ გადავიდეთ ჩვენი გადაცემის მთავარ თემაზე. Როგორც დავაანონსეთ, ბრუნდება ჩვენი სპორტული გადაცემა ტელეკომპანია Argos Ether-ში და როგორც წესია ხოლმე, წლის პირველი გადაცემა ეძღვნება იმ მოვლენებს, იმ მოლოდინებს, რომელიც უკავშირდება ჩვენთვის 2023 წელს, ახალ წელს, რომელიც ყველას გვინდა და გვჯერა, რომ ქართული სპორტისათვის იქნება წარმატებული, იქნება ბევრი სიხარულის მომტანი და ზოგადად მინდა ჩვენ ქვეყანასაც უსურვო წარმატებული წელი, ისევე როგორც მთელ მსოფლიოს, უპირველეს ყოვლისა მშვიდობა მინდა ვისურვო და მერე, რა თქმა უნდა, ჩვენი სფერო და გამომდინარე ბევრი სპორტული წარმატება. მაშასე, რას ველოდებით ახალი 2023 წლიდან, წლისგან ქართული სპორტისათვის? ველოდებით ძალიან ბევრს, რა თქმა უნდა. ჩვენ სპორტული ქვეყანა ვართ, სხვანაირად უფლებაც არ გვაქვს, რომ თამაშა დაბლა დავწიოთ. დავიწყოთ ალბათ ყველაზე მეტად პოპულარული სპორტის სახეობით, ეს არის ფეხბურთი. Და ვთქვათ, რომ ეს არის მართლაც რომ უდიდესი გამოწვევების წელი საქართველოს ეროვნული ნაკრები ვილი სანიოლის ხელმძღვანელობით, რომელმაც ბოლო თამაშებში წარმატებული ასპარეზობით ჩამოისახა მომავლის იმედი, იწყებს ევროპის ჩემპიონატის შესარჩევ ციკლს, რომელშიც ჩვენ გვაქვს ამბიცია ჯგუფში დავიკავოთ მინიმუმ მეორე ადგილი. მოგეხსენებათ, საქართველოს ნაკრების მეტოქეები იქნებიან ესპანეთის, შოტლანდიის, ნორვეგიისა და კვიპროსის ეროვნული გუნდები და მე ვფიქრობ, და ალბათ მარტო არა ვარ, ვინც ასე ფიქრობს, რომ საქართველოს ნაკრებს სავსებით შეუძლია, რომ მინიმუმ მეორე ადგილისთვის იბრძოლოს. გასაგებია, ჯგუფში ყოფს გამოკვეთილი ფავორიტი ესპანეთი, მაგრამ ამ ბოლოდროინდელი პროგრესის ფონზე, ჩვენი ფეხბურთელების პროგრესის ფონზე, ცხადია, არ არის დაუძლეველი ამოცანა ის, რომ შევიდეთ ორ საუკეთესო გუნდს შორის. გარდა ამისა, საქართველოს წინაშე დგას უდიდესი გამოწვევა, რაც გულისხმობს იმას, რომ ჩვენ მიმდინარე წლის ზაფხულში მასპინძლობთ ახალგაზრდულ ევროპის ჩემპიონატს. ეს არის უდიდესი საფეხბურთო ფორუმი, რომელსაც, რა თქმა უნდა, იგივე ჩვენი ტელევიზიაც გააშუქებს და გააშუქებს ძალიან ტევადად, უშუალოდ მატჩის მიმდინარეობის ადგილებიდანაც უკვე შემიძლია დაკვირდეთ ამას. და მინდა უსურვო საქართველოს ახალგაზრდულ ნაკრებს წარმატებული ასპარეზობა. აქაც, რა თქმა უნდა, ურთულოს ჯგუფში ვართ, რა თქმა უნდა, აქ სუსტი გუნდები არ არსებობენ, მაგრამ იმის გათვალისწინებით, რომ ეროვნული ნაკრებიდან რამდენიმე ფეხბურთელს შეუძლია ჩემპიონატზე თამაში, გვაქვს დიდი იმედი, რომ საქართველოს ნაკრები სულ მცირე ჯგუფურ ბარიერს დაძლევს და მერე უკვე იქ ყველაფერი შეიძლება მოხდეს. ჩვენ ვახსენებთ, რომ ბევრ ფეხბურთელს შეუძლია ნაკრებიდან თამაში, ეროვნული ნაკრებიდან, მაგალითად ხვიჩა კვარაცხელიას, გიორგი მამარდაშვილს, ზუკა დავითაშვილს და შემდეგ. მოკლედ, ძალიან გარიჟ გასაწევი შემადგენლობა დაგვიგროვდება ევროპის ჩემპიონატზე. ასევე მინდა ვისურვო წარმატებული ასპარეზობა ქართული კლუბების ევროარენაზე, რასაც მოკლებული ვართ, და ზოგადად ქართული ფეხბურთის პროგრესი, რადგან ჩვენთან არის ფეხბურთის ბუმი და ეს ბუმი არის ის, რაც არავითარ შემთხვევაში არ უნდა ჩაქრეს, არ უნდა გახდეს ისევ რაღაცა ქილიკისაგანი ფეხბურთი. და მე მჯერა, რომ ამას ჩვენი ფეხბურთელები, ჩვენი ბიჭები აუცილებლად შეძლებენ. რაც მთავარია, ვთქვათ ის, რომ ყავს არაერთი ნიჭიერი იმედის მომცემი ფეხბურთელი, მათ შორის ხვიჩა კვარაცხელიაც თავისთავად და სხვათა შორის ნაპოლიში მისმა გუშინდელმა თამაშმა გარკვეული კრიტიკა გამოიწვია. მე მესმის, რომ ჩვენ მაქსიმუმს ველით ხვიჩასგან ყველა თამაშზე, მაგრამ მე მჯერა იმისთვის, რომ ის გახდება მეტად მრავალფეროვანი, მეც იმუშავებს საკუთარ თავზე, ეს არ არის არავითარ შემთხვევაში ტრაგედია.
Artist dau uscot rom. Chucia se tamașe bune zalia, nu creșteat masa. Halmoșu șebuli a trama. Brat, lața do tam bici mșuidat. Scovrebam mșuidat canul tare bada. Dar sunt nebuli zande bude trom. Ola peri cargat. Ceva am și împrăvăș. Răcei cheba, să calat burtul na clep zero gurșei le bar. Tuat velit sopliu campionat și saczuris mopovebas. Ești are udidesi gamut ceva, zogadat ce ni calat burtistui. Să adgar mi-u xeda o timi sarum. Europii campionat de thamăși. Gagușian, gagușina urda am bago ma tlepsi să catul na clepst. Aru thamășia sopliu campionat de da imediat nau sigat. Cuiva thanat unda mo ugot. Niderlande, da Islandias, cuiva torna. Tu ești calat burci oli moțilande care ar se bus. Magram sau să bici ce guizlia rom es dilema ce un sa sarge blot. Cada ce la tase rogoșele varit cuas. Rugbystepze, რომლებმაც ბწკინვალე წელი გვაჩუქეს და დაამარცხეს ტირერთის ორი წარმომადგენელი იტალია და უელსი, ასეთივე გაგრძელებას ველით მათგან მითუმეტეს წელს მსოფლიოს უძლიერეს გუნდებთან მოუწევთ დაპირისპირება და ვინძლო თავდაღმა დავაყენოთ მსოფლიოს არაგბო წესრიგი და ოფიციალურ ფორუმებზეც ისეთი რაღაცები გავაკეთოთ, რაც რაგბის ლოგიკას ძნელად თუ ემორჩილება, ამის ძალა რომ შეგწევს, ეს იგივე კარგი იტალიას სახლის თამაში იყო და თქვა იტალია შეიძლება არ იყოს ესეთი მონსტრი, მაგრამ ის არის ექვსიერის ბინადარი და ნუ მაგრამ უელსთან დამარცხებამ ჩვენ ყველას კიდევ ერთხელ გვაგზნობინა რომ ნამდვილად შეგვიძლია უმაღლესი მიზნები დავისახოთ აქაც. Რა თქმა უნდა, ჩვენ ხვავრიელ მონაგარშველით, ჩვენი სასიქადულო სპორტსმენებისგან ჭიდაობაში, ველით ძიუდოში, ну ყველა სახის ჭიდაობა მაქვს აქ ხედველობაში, ველი ძიუდოში, ზოგადად ინდივიდუალურ სახეობებში, ძალოსნობაში, რომელიც წყვილვალი წარმომადგენელიც ლაშა ტალახაძეც ისე ჯანზეა რომ დარწმუნებული ვარ, მომავალი წელიც ისევე როგორც ბოლო არაერთი, ასე ვთქვათ, მისი იქნება მთელი მსოფლიოს მასშტაბით უძლიერესი ადამიანი, ალბათ ნებისმიერი ქვეყანა იოცნებებ და ლაშას დაერ sportsmen zeme da aseve რა თქმა უნდა იგივე თქვა გუნდურ სახეობებში თუ ჩაუყვებით საქართველოს ნაკრების ყველა სახეობებს წარმატება მინდა უსურვო წყალბურთელებმა ძალიან მაღლა ასწიეს თამაშსა და ცხადი აქ უდიდესი სამუშაო არის ჩატარებული ჩვენ მსოფლიო ჩემპიონატზე ვითამაშეთ ევროპის ჩემპიონატზე თავისთავად და კიდევ უფრო პროგრესს ველოდებით იგივე თქვა ხელბურთის ნაკრები რომელიც ახლა იმზადება და საბერძნეთში თამაშობს და ამხანაგურ თამაშებს და მარტში უაღრესად ორი უაღრესად მნიშვნელოვან თამაში გვექნება ლიეტუასთან თბილისში და ესენი აუცილებლად მოსაგებია ასევე ფიგურულ მოციგურავეებს მინდა უსურვო წარმატება რომლის ზოგადად საქართველოს აი არ ქონდა ბოლო წლებამდე წარმატებები, გამონათება იყო ელენე გედევანიშვილი ეს გასაგებია, მაგრამ ახლა სისტემაში მოექცეს ყველაფერი და ერთი სპორტსმენი ჩვენ არ ყოფს, ჩვენ ყოფს რამდენიმე ძალიან მაგარი სპორტსმენი და მინდა რა თქმა უნდა წარმატება უსურვო მათგან და მინიმუმ ისეთი წელი უნდა იყოს როგორც იყო გასული და ნუ რა თქმა უნდა თუ მოუმატებენ და კიდევ უფრო კარგ შედეგებს დადებენ, ამას არაფერი აჯობებს. იგივე თქვა, არ ვიცი, არ მინდა არც ერთი სახეობა თქვა გუნდური ასე თუ ისე ანგარიშ გასაწევი ამომრჩეს ჩვენი ჰოკეისტების პროგრესი თვალსაჩინოა თუ საქართველოში აქამდე არ იყო განვითარებული მაინდამაინც ეს სპორტის სახეობა ბოლო წლებში დიდი ნაბიჯები გადაიდგა ჩვენ შეგახვედრეთ ბატონ ჩვენ შეგახვედრეთ ზოგადად საქართველოს ჰოკეის ფედერაციის ხელმძღვანელობას და კიდევ გეგმავთ აი ამ ულამაზეს სპორტის სახეობის პოპულარიზაციას ტელეკომპანია Argos ეთერში მოკლედ გამოწვევები ნამდვილად არ გვაგიგვი ფარიკაობა სადაც სანდრო ბაზაძე წინავს ნიჩბოსნობაში იორგი წიწიუაძე რომელმაც ყველაფერი მოიგო ახალგაზრდულ დონეზე და ის ზანადირაძის ღირსეულ ასე ვთქვათ მემკვიდრე თუ შეიძლება ასე ვთქვას ყალიბდება და მოკლედ ჩვენნაირი პატარა ქვეყნისთვის სპორტში გვაქვს მართლაც რომ უდიდესი მიღწევები. რაც მთავარია ქართველი სპორტსმენების ნიჩსა და უნარში მოკრივეები როგორ შეიძლება გამოგჩეს იგივე რომლებაც ევროპის ჩემპიონატზე ჩვენი ქვეყნის ისტორიაში ნუ საუკეთესო შედეგი
Tadis așcarat da, inimeti, șeuzbiat, sakartvelos zogadat, sakartvelos zogadat, ali sportului, care a nacionat sportului Eric Ibatono, Eska Sagebia, șeleba, sota metigunda, ceruc, ela guntur saheoba și magrebi, hotai da, hlubti se rog, scholuat, e bine, magram, amas, promit. Ceva droști de ba, ce mi-a zis, asta zic neba, vreau ce de ba, gamartul sistemul imușeoba, nu vici tromram de nimeni sa heoba și aris galcoli. Probleme bida, mi-a gacea o mau de mi mașina ars, ars cu al martalis, car ceva s-a dat, uite, pe ce am su interes socialisti, mi-a le chitrat, imitor marțe timhare, ce tu ești rame concretul, cuat. Veți trebui și să mă amisit la vii pe o rame concretul, da, alții ar muat, din zromeli, mem, haris, interese, mi-a dat sua ce-mi spui, tavaria, este alvat, cu el, stui, ce-mi sportul, zgul, ce-mi spui, ce-mi spui, ce-mi spui, rogor, strigit, zgul, ce-mi spui, ce-mi spui, tavaria, este srom, cartul, sportul, prestigi, ichna, zgrise, ula, tațul, da, cu el, sa, heo, bași, rad, ce uizlia, ce-mi Auzile blat, când este alma te bebi, îi găvet cu at zâlian pe jos velit. Zesta punși, zesta puneli sportsmeni bizganat. Ce ni rai unis, tuis, tamama ce ele bai. Cu asta mai es tăsule buli celi co. Zâlian alma te buli amaze met cu les met. Uamrau medali romelit. Ce ni ma sportsmeni ma mui poez mati. Aspareze s-o pliosta de Europis campionate bze, ahal gazdur campionate bze, maciolis tida sakshit. Da, mi-a dat მადლობა უთხრა, ვინც მონაწილეობს იმაში, რომ ზესტაფონში მძლავრად დამთია, ასე ვთქვათ, სპორტული ცეცხლი. Რა თქმა უნდა, ჩვენ გვინდა კიდევ მეტი, გვინდა თუნდაც იგივე ის, რომ ჩვენი გუნდურ სახეობებში მაქ აქ საუბარი, ძალიან გვინდა, რომ იგივე ჩვენი საფეხბურთო გუნდები მხედველობაში მყავს ზესტაფონი და მარგვეთი უფრო მაღლა ასპარეზობდნენ, იმიტომ რომ მესამე და მეოთხე ლიგა ნამდვილად არ არის ის ასპარეზი, რომელიც აკმაყოფილებს ზესტაფონელ გულშემატკივარს. ამ შემთხვევაში ალბათ კერძო სექტორმა ცოტა მეტი აქტიურობა უნდა გამოიჩინოს, კი ბატონო გასაგებია, თუნდაც დღეს ფეხბურთში ფულის ჩადება არ არის მომგებიანი ბიზნესი, მაგრამ ამაზე რთული დროები ყოფილა და ამაზე რთულ დროს ჩადებულა ფული ზოგადად ზესტაფონ გუნდებშიც და ჩვენ საკლუბო ფეხბურთში ზოგადად, ზოგადად ეს არის ქართული ფეხბურთის პრობლემა დღეს ინვესტორები, იგივე კალათბურთი ვთქვათ, აი რამდენიმე ქალაქში ჩდება საკალათბურთო კლუბები. Maciorul Sucotahnis, Sakalatul Clubului, Aihuana, Orbi, Aihuana, se tocmai tribunul, da, este tribunul Sakal Taspare, Zopsikar, Gurgean, Gundikar, Gustav, Iskutai, Sita, Sešemdek, da. Arali se, Zalian, Zviri, Pupuneva, da, Vișur, Ebdi, Alba Pirvela, Daru, Aru, Vajbereb, Aim Mosazrebas, Čuenigar, Cemi se teši, da, Vișur, Ebdi, Rom, Čuenigar, Sakalat, Burtok, Erante, Vulu, Ozimitor, Indros, Rodesac, Modi, Vagiar, Trom, Šida, Spare, Zestapon, Čuenigar, sportul să n-a xaubebi, îmi chel agara guaps. Rota pergurci două biti mei mi-ți uită Paris crizisi. Cât îi vede cât calat burtis gundis gola daușor. Mă mes mișor marguet mai xla da ză gua liga și să sluie thamash magram. Sheile valt cât răgaz gzebi arse vopsi mișorom. Avui cu alun terti gundi cât răgaz și po bagau că tot dașem de mai thamashor zesta pe sportis să xleșe romelts. Și să nișnavat gamoi cu lebada. Da, mă lupa o trapă la ima suința, im sportul lui Keris. Cam șoeniere, va gala mazevis, sașur, sahme și șeitana. Tauisi, trulili. Da, zogadat medal cu nebuli, va roma, centuis, zesta punis, tuis, congratulat, eselic, neba, zalianț, armat, ebuli, radgan, ciuncov, alerti, ahal gazda sportsmeni, mati sașu alu asak, iar zalian dabali, da, isini, mat, asa cum spun, coelaperi, absolut, coelaperi. Act țin, rachei heba, ce îngadați mas, mezalem bendieri, varum, ideverți el switzcept, ertat, ce înțineșe, gaz, uambravi, gamuțueva, da, me, rugurți am gadați semis, au guani, ce televizis, ce televizis, hemsul ăla basta, ertat, veți trebui da gavo, ketep, absolut, urat, coela pers, rați, James Heldaris, imistui strom, armuga gledet, s-a interesat, acum reblebi, armuga gledet. Sigur, se ulega șucheba, s-a interesat sportul lui Moulenebis, da, imisat sunt ce era romez, gadat se matitu, ert, agus, mainz, da, deps, cartul lui sportis, este apunul lui sportis, popularizații, s-a nișnul la un, s-a cmeși, da, madluba, cu enimistui strom,
ucureb time gada cemas, madluma imistuis rom, ძალიან ხშირად გძნობთ თქვენს გვერდით გომას და გამხნევებას, ბევრი თქვენგანი მიკავშირდება, ბევრი მესეჯებითაც და ალბათ ეს არ არის ცალკე აღებული ვინმე ერთი ან ორი კაცის ზღვაზე, ჩვენ თქვენით ვართ ძლიერები, ასევე ფაქტია ისიც, რომ ჩვენი ტელეკომპანია ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ სპორტი არგოს ეთერში იქნას სიღრმისეულად გაშუქებული და 2023, როგორც ზემოთ აღნიშნე, დაიწევს არაერთ საინტერესო მოვლენას და ჩვენი მთავარი მიზანი არის ზუსტად ის, რომ მოგაწოდოთ, რაც შეიძლება ბევრი ინფორმაცია ხარისხიანად მოგაწოდოთ, არ ჩამორჩეთ მოვლენათა დინამიკას და ყავდეს საინტერესო სტუმრები. დღეს კი ესე ერთგვარად მონოლოგის რეჟიმში გადავწყვიტე გადაცემის ჩაწერა, ვინაიდან და რადგანაც ეს ერთგვარი ანგარიშია მომავალი წლისთვის და მთელი წლის განმავლობაში მე ზუსტად უნდა მახსოვდეს და მე მახსოვრება აუცილებლად თუ რა შევპირდი ჩემ მაყურებელს და აი ამისკენ სავალ რთულ გზაზე აუცილებლად დაგვჭირდება თქვენი ძალისხმევა, თქვენი ერთად ყოფნა, თქვენი ჩართულობა, რაც მთავარია. მინდა კიდევ ერთხელ მოგილოცოთ ეს ახალი წელი, მინდა გისურვოთ ყოველივე საუკეთესო და ერთადერთი რაშიც დარწმუნებული ვარ არის ის, რომ 2023-ში როგორც ქართულ სპორტ ზოგადად და ისე კონკრეტულად ზესტაფონურ სპორტს ექნება უამრავი გამარჯვება, რომელსაც ჩვენ ერთად აღნიშნავთ და არაფერი არ გაივლის ჩვენს შეუმჩნეულად, ასე ვთქვათ, არაფერი არ აგვივლის გვერდს. ის გადამრჩენია, რომ აი ამ გამარჯვების იმედით დაგემშვიდობოთ 2-ოდე დღეში, 2-ოდე დღეში აუცილებლად დაგიბრუნდებით საინტერესო სტუმრით, აქედან ვერ შემიძლია ამის თქმა. მანამდე გილოცავთ დამდეგ შობას და კვირას სპორტული ток-შოუ ისე თქვენთან იქნება. მე როგორც მისი წამყვანი კიდევ ერთხელ გიხდით მადლობას იმისთვის, რომ ეს დრო, რაც ეს გადაცემა არსებობს, იყავით ჩვენთან ერთად და მომავალშიც, იგივე ვთქვათ, უკვე დამდგარ 2023 წელსაც ამის დიდი იმედი მაქვს. ნახვამდის კვირას აუცილებლად დაგიბრუნდებით მომავალ შეხვედრამდე.